წარმატებებს გისურვებთ და შემდეგ სეზონში მეც შეგხვდებით რა. მედია YouTube-ს როგორც აკეთებ იმის მესამე თამაშობ სტადიონზე. მოგესალმებით მეგობრებო, როგორც შეგპირდით ბლოგებს აქ არის და მივდივართ YouTube ლიგაზე. როგორ გბძანდებით? ეს შემიძლია რომ 3 გოლს გავიტანო და მე შევპირდი 3 გოლს თუ გაიტანს 1000 ლარით დაჯილდოვდები. დღეს პირველ გოლს რომ გაიტანს ესე კატანა უნდა გავაძრო და ეს ერთ ხარზე ეს მეორეზე შეგიძლია წამოდგე. ჩვენი სპონსორია და გავიწყდეთ მეგობრებო Max Power-ი. მადლობა Max Power-ს და ეს ბაგაჟნიკში სვავს ვინმე ეს? აუ ეს რა? შე. შაბურს ეს გარეთ გვენდავიარო. გინდა Max Power-ი? გემრი ედია. წავედით. კომფორტულად ვიარ ძალიან. ვა, რუზე შენ ხარ? ოპა. მოვედით მეგობრებო, საბიასი უკვე იქით არის, მიდის. ნახოთ საბიასი როგორ გაგვიმართლებს იმედებს. დათო სად არის? დათო? დათო მოვაეთ ნახევარ საათში. ჰა? გამოიწერე თარხი და ზალის ღილაკს საჭირეთ. ა რა მე ჩამდეს იგი. 700 ნოლს. Subscribe-ები გჭირდება, ხო? დაამუღამ ამან რომ ემატება კარგი. ჩემი აზრით ეს თამაში მორჩება 4-1. შევიდეთ. შევიდეთ, გამოვიცხოვოთ რა. რაღაცა story ვნახე, ეს რა გადაკეთეთ რა. Pasta polonaise sososit გავაკეთეთ. Sososia. შემოიპარე? შემოპარული ბავშვი პო. წამოდეთ. ველოდებით თამაში რა დაიწყოს და უნდა შევიდეთ, უკვე დაიწყება თამაში. დოთია შულმა თავის ძმას გადააბარა ოპერატორობა. აგიდა ძმაში, ვირა მაგარია. ნიკა, რა უსარს ეს ვიდეო დადე? ხო, საბავშვო კონტენტს თავსვანებებ. როგორ? კარგად. ეს ის წინა YouTube ლიგის მაიკა? კი, წინა. TMG ეს ჩემი დაწერილია? კი, უკანაცა. აი ამას შეხედე. ეს ჩემი დაწერილია და ესეც ჩემი დაწერილია. პირველ გოლზე გელოდებით, ხო იცი? აქ მოდი. გადმოვალ და ეს ვეგას რუსელი, გვერდულად უნდა. მე ესე? ხო. ა ეს. ზუდუ ბანდა მოგესალმებით. ვახოსთან ვარ ფრიქსზე, დიახ, ვახოსთან ვარ სტუმრად და რაღაცა თამაშები უნდა ჩამოთვალო, როგორც ვიცი, ხო? რამდენ თამაშს ჩამოთვლი 20 წამში, იმდენ ფრიქს მოიგებ. წავიდა. მორტალ კომბატ 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 CS:GO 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 2 Minecraft-ი, GTA 1, GTA Vice City 5 4 3 2 San Andreas-ი. მორჩა, მორჩა, აკაკი, მორჩა, აკაკი. ჩემთვის თელი ცელოფანი. კი, რა. გამო ბავშვებს გადაუყარო. ატის ბარი. რატის ბა. გამიგორე ერთი. ვა. შემდეგ სეზონზე გიჟივით ვიქნებ. ჩემი კურკასა და აუ ის ბა საწავი და შემცილდა. ოპა! ზერსკია ბრატ. აუ. რატის ბარის შემოქმედა. სება კალიჩავა ნომერი 13. დაიწყო თამაში და ცოტა დაძაბულად მიდის რატის ბარის ნახევარზე, კაცი შეეპარა. მიდის აბიასი მიდის. აუ რა დაძაბული თამაში მიდის. მეორე კამერა შეიძლება დავდოთ. რა ხდება? აი ვაიმე! არაფერი, არაფერი, დაწყნარდი. ასე თუ ისე დაძაბული მიდის და ეხა ვნახოთ გოლის მერე როგორ იქნება. აუ, ჩემი ხორღა დაუბეჭო. ოპა! ოპა! კლასი ახლა დაუბო, გამი ჩემი კაი. რონალდოს ახტობა იყო. შეაგორე, შეაგორე, წინ საბა, ვა! აი, საბა ვაიმე! აი, აი, რა, ჩემი ხარი. ჩვენთვის კაი. ესე ცუდია. ხო, აი ესე, აი ესე, კარგად. გოლზე იქნება. ოპ, ჩემი კაი. წინაღამ გოლი გავიდა. ერთი სურვილი მაქვს თამაშის, რომ გავტბე ჩემი კარგი. პირველი ტაიმი მორჩა 0-0 და ეხა იწყება მეორე ტაიმი და უკვე გეგმავენ რაღაცებს, ცოტა შეთამაშებულად ითამაშებენ. წარმატებები ბიჭებს და ველოდებით მეორე რაუნდს. რა შეჭამ? რა შევჭამ? ჩიპზე მეუნები თუ საჭმენზე? როგორ ბრძანდებით? კარგად, თავად როგორ ბრძანდები? გავიგე რომ გუნდი გააკეთე, ვერები დააცხობელ ადამიანებს ნეკნაენ. არა, 1-2 გვეყოლება ისეთი. დაიწყე თამაშის თვა. კი. მედია YouTube-ს როგორც აკეთებ იმის მესამე თამაშობ სტადიონზე. ცოტას გავგრძელდები და თან უყურებ. მეორე ტაიმში საბიას უხეშად ეთამაშენ, რაზეც ჯარი მაგაიდო. მარა დაუფარავენ ნახე ორი კაცი უდგას. ეხა რო გული დაიწყოს ეს შეიძლება? ეს იქნება სასწაული. იგი გაზი საუკეთესო გოლი. იგი გაზი. ოპაკას. ის დავაი, გაცდეს ეს საუკეთესო. ოპაკას. მოდი!
გამოდით. საბიასის გოლს მალევე ხიდა შემოაყოლა მეორე გოლი და უკვე უკვე 2-0-ია მეგობრებო, მოგებული თამაში. ვა! ა კარგი მომენტი საბიასი! სუი ხო? საოცარი გოლი გაიტანა კალიჩავა. და ან რა შესრულება. უფ, შესანიშნავი გოლი. 0-3 გაანადგურა რატისბარმა ფინიქსი. გიგი კარგი გიგიზმა მყავს. ბორჩა! საღო! პირველი თამაში დასრულდა. ძალიან კარგი შედეგით დასრულდა. ჩემმა ძმამ 2 ძალიან მაგარი გოლი გაიტანა და თან გაგვახარა მთელი ოჯახი. ჩემი ძმა მოვიდა, იმენა გიჟი მყავს. ძალიან კარგი თამაში იყო. ძალიან კარგი ბიჭები იყვნენ, მაგრამ ჩვენი მაქსიმუმი მაინც გავაკეთე ბოლო წუთებში. ეს კი დამეჭიმა. მაგრამ ორი გოლი გამოხდი და დუბლით. კიდე წინ ბევრი თამაშია დარჩენილი, ასე რომ წარმატებებს გისურვებთ და შემდეგ სეზონში მეც შეგხვდებით რა. აი მართლა ესეთ გოლებს არ ველოდებოდი და იმენა აი კმაყოფილი ვარ. აი შეპირებულ 1000 ლარს მიიღებს. 3 გოლზე კი იყო, მაგრამ 2-ით მეყო, ესეთი 2 იყო. გამაოცა აი თასი მოაქვს აბას სახლში. რამდენჯერ აცილეთ? აი კაცი და ეს. ეს კაცი. ზუდან კერა პინგი გქონდა რა. MS-ი მქონდა. MS-ი ეთყობოდა. მინა ნიქსონა ნიქსონი თემი ოდნოები იცის ოდა იმენა ავკაც ზმაყოლია ის გამისტორდა რა ინდო ეგრევე იმენა აკურთხა რა ინდი სად არის რა ინდი ეგ მე ამას ვათამაშებთ მეგობრებო დავი რესტორანში წავიდე ოპა ოპა დღეს ტრიბუნებიდან თქვენ ყვიროდით რატის ბარიო იგი აბა ყველა როგორ Bari, ratis, bari, ratis, bari, ratis, bari. Ha ha. Вахти, а че вика? Ну, арда. Арат. Еха миқуре. Телефон, ну. გამაღალი ყოფილვარ ვიდეოში არ მეტყობა მოიცე გამოვიდე და გადავიღე ახლა მომეწონა კი არა ერორები მაქვს აქ აქ პორშეა ეს თუ ეს სპორტ რეჟიმია ძმა ეს თქვენი აზრით რა მანქანაში ვზივართ დაწერეთ ეხა კომენტარებში ჩემი რესტორანში ხო დავლიეთ ძმა კამით მე ლივაში მე რატიში განმოვედი მე აქ მოვედი ჩემი დღე იყო მოკლედ აურას გავსაღონე მე ლაი აუერბაზე ძმა იმე ეს მგონი ახლა გავიგო ძოთიაში მაგ კამერა მომიტანა და ამაკა ძოთიას მაგის პოვერი ისე გავუსწორდა რამდენი კილო დალიე ენერგეტიკოს არსო ზოგადად და ერთი 8 წალი დავლიე გულში იღავე რომ მოვედი მაგის მე შენაძირალა სადაა ჩემი 700 700 ა ეს 2 გოლზე გადაცვალე მოკლედ მეგობრებო საბიას 3 გოლზე კი ვიყავი შეპირებული მაგრამ 2 გოლი ესეთი იყო რომ სამს უდრიდა ასე რომ აი ხა გაიგე შენ რომ 1000 ლარს მივიღე დღეს მთელი ლოგი საბიასზე იყო ხო და საბიასის არხი არ დაგავიწყდეთ აღწერაში არის ეხა გავიღვიძეთ და გამოვედით მივიდივართ ყავა რომ დავლიოთ ჩვენი ტრენერი კაცი დაგავიწყდეთ მაგრამ ჩვენი ტრენერი კაცი აი ჩვენი ტრენერი რაზე რატო ვარ ტრენერი ბრად სახშიც მოვედით მეგობრებო საბიას რა შეკეთებ ძმა გამარჯობათ, გამარჯობა. ემზადები მეორე თამაშისთვის. უფრთხილდის ყველანაირად ემზადება, რომ MP გახდეს კი არა მგონი უკვე ხარში. გაუკუჭდა. დავასტუკე. ადუღა. 10 მარტს არის მეორე თამაში, ასე რომ აუცილებლად ყველას გეუბნებით, რომ ესეთ სანახაობრივი თამაში არ გამოტოვოთ და მორჩი? მე მგონი. დე. გავშავდი მო. სანამ საბა ინგალაციას იკეთებს, გაგათვალიერებინოთ ეხა ჩემი ოთახი ცოტა შეცვლილია. იუთუბ ბატონები უკვე 4 გვაქვს, პატარა ძმისაც ჩამოვიდა. აქ აქვს ეტაპი, აქ აქვს ჩვენი სპონსორი Max Power-ი. აბიას, მოდი ერთი სიუი გავაკეთოთ. სიუი. Max Power-ი და მაგარი ნერვა ზარია. 3 და 3. დაიცა. სიუი. აი, დიდი სპიდ ბადა რონალდო როგორც. სიუი. 1 2 და ახტი და ზურგზე ვაშობა. აა, ეგ ისერზე. 1 2 და დაკაჭო და დაკაჭი. აა, ბაზარი არა. მაშინ უყურე მეხელებზე უნდა დაგაწვე. აი, მიტრიალდი. 1 2 და
შემდეგ თამაშზე გელოდებით. წავედი 11 მარტს დაავადების დღე მაქვს. Instagram-ზე დამოფოლოვეთ, მომილოცეთ, ეს ვიდეო დაალაიქეთ, არხით გამოიწერეთ და შეხვდებით 10 მარტს. 10 მარტს 6 საათზე. 6 საათზე. 5-ზე, 5-ზე. ჩემი დაბადების დღე არ დაგავიწყდეთ და ჩემი თხოვნა რაც მინდა საჩუქარი დაბადების დღისთვის. ამ ვიდეოს ლაიქი, subscribe-ი, კომენტარიც დაწერეთ და Instagram-ზე დამოფოლოვეთ, რომელიც სადღაც აქ ამონათდება. Subscribe.